სკოლა. გამარჯობათ, მშობელთა სკოლა პირდაპირ ეთერში. ჩვენ ვაგრძელებთ აუცილებელ გაკვეთილებს გადაუდებელი სამედიცინო დახმარების წესების შესახებ და დღეს სტუმრად გვყავს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ბავშვთა ნევროლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი დანა გელაძე. გამარჯობათ, დანა. შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ ისინი გვისმენენ ახლა ჩვენ საზოგადოებრივი რადიო სტალღაზე FM 102.4 და ასევე შეუძლიათ გვიხილონ კიდეც პირდაპირ ეთერში საიტზე რადიო 1.წერტილითში და საინტერესო შეკითხვებით, მათთვის საინტერესო შეკითხვებით დაგვირეკონ ტელეფონებზე 240 91 92 და 240 92 92 მანდა მახარაძე უძღვება გადაცემას. ქალბატონო ნანა, როდესაც ჩვენ ამ გადაცემას ვამზადებდით, თქვენ ჩამისწორეთ მე ტერმინოლოგია. მე მეწერა და შეკითხვებში მქონდა ძალიან ხშირად ნახსენები სიტყვა კრუნჩხვა, შევახსენებ მსმენელს, რომ ჩვენ დღეს კრუნჩხვებზე ვისაუბრებთ, მაგრამ თქვენ ჩამისწორეთ მე სიტყვა. ნუ თქვენ ახლა პროფესიონალი ბრძანდებით და ყველა შემთხვევას თავისი ზუსტი სახელი აქვს მედიცინაში. მაგრამ ხალხში გავრცელებულია აი ასეთი სიტყვა, როდესაც ადამიანს აქვს რაღაც სპაზმი ორგანიზმის, აკნევს ხელს, ფეხს, დაიკრუნჩხება, ყველანაირ ასეთ შემთხვევას კრუნჩხვას ეძახიან, მაგრამ მოდით სხვადასხვანაირად იშიფრება ეს სიტყვა, თქვენ მითხარით მე. გულყრა, შეტევა, კრუნჩხვა, რომელია სწორი? კალტომანანა, საქმე იმაშია, რომ გააჩნია რა სინდრომის ან დაავადების მიმართ იხმარება ეს ტერმინი. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ეპილეფსიაზე, მაშინ უფრო მართებულია ტერმინი გულყრა, იმიტომ რომ სიტყვა გულყრა ყოველთვის მიუთითებს ტვინოვან წარმოშობას, ხო? ანუ ცერებრულ გენეზს ეკრებ თქვათ. რაც შეეხება კრუნჩხვას, შეიძლება გულყრა ეპილეფსიური იყოს კრუნჩხვითი, შეიძლება იყოს არაკრუნჩხვითი. ამიტომ ეს გააჩნია კრუნჩხვების გარეშე, დიახ. ასე რომ აქაც აი ასეთი განმარტებაა. რაც შეეხება დავუშვათ ცალკეული კუნთების შეკუმშვას, ხშირად ალბათ უფრო მართებულია ვიხმაროთ ტერმინი სპაზმი, ვიდრე კრუნჩხვა. ნუ გააჩნია ვიმეორებ ისევ ეს დამოკიდებულია იმ სინდრომზე, რომელსაც განვიხილავთ. ქალბატონო, აი ისევ ამ სიტყვა კრუნჩხვას, მაინც რა არის ეს კრუნჩხვა, სპაზმი, რა ხდება ამ დროს? რატომ ხდება ესეთი უნებლიე მოქმედებები, ადამიანი იქნებს უნებლიეთ მისგან დამოუკიდებლად, გონებაც დაკარგული შეიძლება კონდეს, მაგრამ აქვს ეს მოძრაობები, ძალიან ცუდი შესახედია, ხო? რა ხდება ამ დროს? თუ თქვენ ლაპარაკობთ ასე ვთქვათ, შეტევებზე, რომელიც ცნობიერების გათიშვით მიმდინარეობს, მაშინ პირველ რიგში უნდა გამოირიცხოს ეპილეფსია. მაგრამ თუ ჩვენ ვსაუბრობთ ცალკეული ჯგუფის კუნთების შეკუმშვას, ამას სხვა ახსნა აქვს. და ქვია კრამპი, თქვენ მივზარდეთ მის ხმით. ქვია კრამპი, კი ბატონო, კრამპი, ეს არის ტერმინი, რომელიც იხმარება გარკვეული კუნთების შეკუმშვის შემთხვევაში. საკმაოდ მტკივნეული რამ არის? უნდა გითხრათ და შესაძლებელია განვითარდეს ნებისმიერ დროს. უფრო ხშირად კრამპი არის ქვედაკიდურების კუნთების, ხალხი ეძახის ან ძარღვი გამენასყავ. ზოგჯერ ასე ხსნიან. ზოგჯერ კი შესაძლებელია ეს კრამპი განვითარდეს ზედაკიდურში, განვითარდეს ანკიდურებში, განვითარდეს სახის მიმიკურ კუნთებში, შეიძლება ზურგის კუნთებში, მუცლის პრესის მიდამოში. კრამპი სხვადასხვა მიზეზით შესაძლებელია განვითარდეს. არჩევენ, იცით, აი რამოდენიმე მიზეზს. თუ კრამპი განვითარდა ჯამთელი პიროვნების შემთხვევაში, ასე თქვა, ჯამთელ ადამიანში, შესაძლებელია ის იყოს მიზეზი ფიზიკური გადახლის. ანუ პიროვნება, რომელიც ტრენირებულია, არ არის მიჩეული ყოველდღიურ ტრენირებას,
სირბილს გნებავთ თუ ველოსიპედით მოზროვებს თუ ცურვას და თუ კუნთოვანი სისტემა გადაიღალა ეს ფიზიკურად შესაძლებელია მაშინ გამოვლინდეს ეს კრამპი. ანუ კრამპი ეს არის წამიერი, უფრო ხშირად წამიერი, იმიტომ რომ წუთების განმავლობაში რო გაგრძელდეს ძალიან ძლიერი ტკივილია, დიახ. უფრო ხშირად რამოდენიმე წამი გრძელდება და ეს კუნთის შეკუმშვა ვიმეორებ ისევ უფრო ხშირი არის წვივის კუნთების არეში შეიძლება იყოს აი ამ ჯამთელ პიროვნებაში ამ ფიზიკური გადაღლის შესაძლებელია სითხის კარგვის შემთხვევაში ნუ რა დროს დავუშვათ ძლიერი ოფლიანობის დროს ან ღებინების ან დიარეის ან უფაღარათის დროს შესაძლებელია გაუწყლოების მიზეზი დიახ ამის გამო განვითარდეს ჯამთელ პიროვნებაში კრამპი ზოგჯერ კი არის იდიოპათიური, ანუ როდესაც მიზეზს ვერ ვადგენთ. ქალბატონო, მე ხშირად გამიგია, რომ როდესაც აქვს ადამიანს ხშირად ენასკვება ძარღვი, ასე დავარქვათ, მოზრდილ ადამიანებში, ინიშნება პანანგინისა და კალიუმის შემცველი პრეპარატები სპეციალური, ანუ სითხის კარგვა ამ მინერალების კარგვასთან არის, არა დაკავშირებული? დიახ, პირველ რიგში ელექტროლიტებზეა ლაპარაკი, ამიტომ ასეთ შემთხვევაში ფიქსირდება კალიუმის, ნატრიუმის, ზოგჯერ კი მაგნიუმის ნაკლოვანება სისხლში. ეს ამ კუნთების უნებლიე შეკუმშვა. ჯამთელ შემთხვევაში იმ მიზეზით რაც ჩამოგითვალეთ, დიახ. ასევე კრამპის შესაძლებელია განვითარდეს ნევროლოგიური დაავადებების დროს. მაგალითად არის ესეთი დაავადება, რომელსაც ქვია გვერდითი ამიოტროფიული სკლეროზი. ეს არის მოტორული მამოძრავებელი ნეირონის პათოლოგია და ასეთ შემთხვევაში შეიძლება ოჯახური კრამპი იყოს. ანუ გენეტიკური შთამომავლობითი? ოჯახური დიახ, აი რამოდენიმე ოჯახში რამოდენიმე თაობას აქვთ ეს აი ესეთი ტკივილის შეგრძნება. ასევე შესაძლებელია კრამპი განვითარდეს ნერვული ფესვების ან ნერვის უშუალოდ ირიტაციის, ან ჭყლეტის დროს, ან სიმსივნით, ან კომპრესიით, ან ტრავმით, დაუშვათ ხერხემლის არეში. შეიძლება იყოს ნერკუნთოვანი დაავადებების შემთხვევაში არის ესეთი მიოპათიები, დისტროფიები, ბეკერის დისტროფია, მიოდისტროფიები, მიატონური სინდრომები, რომლის დროს შესაძლებელია გამოვლინდეს კრამპი. ეს ნევროლოგიური ავადობების დროს. ასევე შესაძლებელია მეტაბოლური დარღვევების დროს, აი მიზეზით. ანუ მაგალითად, ტეტანუსის დროს, ზოგჯერ ფეხმძიმობისას ვლინდება ფარისებრი ჯირკვლის უკმარისობის დროს, ასევე ღვიძლის ციროზის დროს, ან ალკოჰოლიზმის დროს, ანუ ეგრეთ წოდებული მეტაბოლური დარღვევები. ასევე არსებობს იატროგენული, ანუ იატროგენი, ანუ წამლის მიღების შედეგად. აი დიურეტიკები, ანუ პრეპარატები, დაუშვათ წნევის დამცველის საშუალებები, რომელთაც გვერდითი ეფექტი აქვთ სითხის ხო გაძლიერებული შარდვა. და აქაც აი ამ შემთხვევაში შესაძლებელია იყოს ან მოწამვლა რაღაცა ნივთიერებით, ლითიუმით, ნიფედიპინი იწვევს ხშირად, სალბუტამოლი ამის შესახებ ექიმებმა იციან და შესაძლებელია თუ მიმართა პაციენტმა ამ ჩივილით, კრამპის ჩივილით, შესაძლებელია და ეს უკვე გაიშიფრება, ანუ ცნობილი გახდება მიზეზი, რითაც და კიდევ არის სხვა მიზეზები, რომელიც არც ერთ რუბრიკაში, ასე ვთქვათ, არ შედის. ეს არის დაუშვათ წერითი კრამპი მე ვიცი. შესაძლებელია. ცვალებადი სიკოჭლის დროს შესაძლებელია. კრამპი ესეთი გადახურების დროს, მაღალი ტემპერატურის დროს შესაძლებელია. ზოგჯერ ესეთი მიალგია, აი კრამპის სახით, ანუ ტკივილი კუნთი შეიძლება იყოს სისხლში ეოზინოფილიის დროს, მატების დროს. აი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მიზეზის დროს მოწამვლა, აი ზოგჯერ ვენახი ინსექტიციდების სხვადასხვა აი ამ კოღოების საწინააღმდეგო პრეპარატების დოზირება, როდესაც მეტია, შესაძლებელია აი ამ მოწამვლის შედეგად განვითარდეს აი ეს ინტოქსიკაცია და
კუნთის კრამპი. აი ხშირად ახლა ჩვენი ბავშვები ზოგიერთ კლასზე მაღალ კლასებში და პატარა კიდე ახალ დაწყებითი კლასის ბავშვებს ხელი მიჩვეული არ აქვთ კალმის ტარზე დაჭიმული აქვთ და წერის დროს ხშირად ემართებათ ხელის მტევნის კრამპი და პიანისტებს, ვიოლინებს. ქალბატონო ნანა, ეს ისევ გადაძაბვა ჯანმრთელი პიროვნების, აი სწორედ როდის არის ყველაზე საშიში ეს კრამპი? ლოკალური დავარქვა, ერთ ადგილას განვითარებული. ალბათ ისეთ ადგილას, სადაც დაცვა შეუძლებელია, ხო? თუ განვითარდა საჭესთან ჯდომის პერიოდში, ან ცურვის დროს, ის საკმაოდ ძლიერი, კიდევ მოზრდილი ადამიანი ალბათ უფრო მოახერხებს დაუშვათ სამი კიდურით, ის ხომ ასიმეტრიულია, ერთ კიდურში ვითარდება, ხო? სხვათა შორის კიდევ ერთი რამ გამომრჩა, შესაძლებელია ზოგჯერ აი ღამით ან დილით საწოლში მოტრიალების დროსაც კი შესაძლებელია რაღაცა ბრუნვის დროს განვითარდეს ეს კრამპი, სრულიად ჯანმრთელ პიროვნებას. თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ საჭირო ასეთ შემთხვევაში ღრმა კვლევა. და თუ გნებავთ ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ. თქვენთვის მეკითხა, რომ აი ეს კრამპი ძალიან მარტივი რამ არის თავისით გაივლის თუ როდესაც გვაქვს ასეთი ერთეული შემთხვევები განმეორებადი, მიმართოთ ექიმს უნდა? რა თქმა უნდა. როგორც გითხარით, მიზეზი. რიგ შემთხვევაში კრამპი შეიძლება, გარდა იმისა, რაც ჩამოვთვალე ნევროლოგიური სინდრომებისა და მეტაბოლური დარღვევების გამო, შესაძლებელია ის იყოს მიზეზი სისძარღვოვანის, მაგალითად ტრომბოფლებიტის დროს ან სპაზმის შემთხვევაში სისძარღვების. შესაძლებელია ნერვის ღეროების ან მოტონეირონის ან ნერვის აქსონალური, ნერვის ღეროების ან ფესვების დაზიანების შედეგი. შეიძლება იყოს ნერვკუნთოვანი დაავადების გართულება. აქედან გამომდინარე აუცილებელი ან ელექტროლიტური, კალიუმის, ნატრიუმის, მაგნიუმის. რომელიც სხვათა შორის მე წავიკითხე, რომ შეიძლება ასეთმა კალიუმსა და მაგნიუმის ნატრიუმ გულზე გართულებებიც კი მისცეს ადამიანს. რა თქმა უნდა, დიახ, კალიუმის ჰიპოკალიემია პირველ რიგში იწვევს სტენოკარდიის მსგავს შეტევებს. და აი ბავშვებში სხვათა შორის კალციუმის, კალიუმის ნაკლოვანობა სპაზმოფილიის ტიპის აი მეანის ხელს უწოდებენ, როდესაც ბავშვს აქვს შეტევები, რომლის დროს აი ესეთი შეიცვლის ფორმას მოიგონჭება. აი სხვადასხვა, ამიტომ აუცილებელია გამოკვლევა. შესაძლებელია ვიმეორებ პიროვნება იყოს სრულიად ჯანმრთელი, მაგრამ შესაძლებელია მას ჰქონდეს რაიმე სინდრომი, რომელზედაც ვისაუბრეთ და მას რა თქმა უნდა უშველის ექიმი და მიზეზი, როდესაც ცნობილია, შველა უკვე ადვილი. ქალბატონო ნანა, ვინაიდან ჩვენი გადაცემები არის ახლა მიდის ასეთი სერიალი, აუცილებელი გაკვეთილები, გადაუდებელი სამედიცინო დახმარების წესების შესახებ, აი მოდით იქნებ გვიშველოთ და გვასწავლოთ, თქვათ ძალიან ან წყალში, ან დილით საწოლიდან ადგომის დროს გაენა ადამიანს ფეხი ძალიან მტკივნეულია ეს ზარღვი გამოსკვნაო, რომ ამბობენ ხოლმე. როგორ უნდა დავეხმაროთ ამ დროს საკუთარ თავს, იმიტომ რომ გრძელდება ხანდახან დიდხანს, ზოგჯერ ძლიერდება და ძალიან მტკივნეულია. რა უნდა გააკეთოს ადამიანმა აი ფეხის განასკვის დროს? გეტყვით, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ძალიან ხშირად კრამპი ვითარდება ფიზიკური გადატვირთვის დროს. თუ პიროვნება არ არის ტრენირებული, თუ მას არ აქვს ჩვევად ყოველდღიურად აუზში ცურვის ან ზღვაში და მთელი წლის უმოძრაობის, ასე ვთქვათ, წყალში მოძრაობის გარეშე იყო და მერე ზღვას კურორტ დასასვენებლად ცივწყალში და საკმაოდ დიდ მანძილზე გაცურა, შესაძლებელია განვითარდეს კრამპი. ამიტომ ალბათ ძალიან ძლიერი ტკივილია. იცით რა, ალბათ უნდა ურჩიოთ, იშვიათად რომ კრამპი განვითარდეს პირველად მაინც და მაინც ზღვაში. ალბათ პიროვნებას ზოგჯერ აქვს ესეთი კრამპი და თუ მას აქვს ეს, უნდა იცოდეს, რომ ძალიან შორს არ გაცუროს, რომ არ მოხდეს, ასე ვთქვათ, რამე, დაიზღვიოს თავი და თუ მაინც და მაინც, უფრო ხშირად ფეხშია, იმიტომ რომ ძირითადად ცურვა მაინც ქვედა კიდურების ხარჯზეა ნაკლებად, ხელებიც კი მოძრაობს, მაგრამ მაინც უფრო წვირის კუნთები და ბარძაყის კუნთებში, არსებობს ელემენტარული დახმარება ტერფის
ძლიერი მოხრა ტერფის გულისკენ და დიდი თითის ძლიერად მოზიდვა ტერფის გულისკენ ზემოთ და ეს მაშინვე ამცირებს ტკივილს და მალევე წამშივე შეიძლება ქალბატონო მე ამოვიკითხე რომ როდესაც მაგალითად ჩვენ ვდგებით ფეხის წვერზე ფეხზე ვდგავარ და ვდგავთ ფეხის წვერებზე, ეს ჩვენი ხელი რომ მოვიკიდოთ ამ კუნძზე, იჭიმება ეს კუნთი, წვირის კუნთი და თუ გვინდა რომ ის მოუშვათ, ქუსლზე უნდა დავდგეთ. შესაბამისად, აი იგივე რჩევას გვაძლევთ თქვენც ახლა. გინდათ საწყლში მოხდეს ეს, გინდათ ეს ფეხის ტერფი უნდა მოვხაროთ მუხლისკენ. დროებით შეიცვალოს პოზა. აი ეს, მაგრამ მაშინვე მომენტალურად გადის ეს ტკივილი. თუ ეს კრამპი არ არის სხვა რაღაცა სხვა. რა თქმა უნდა, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ უკვე გითხარით, რომ ყველა შემთხვევაში უნდა გამოვიკვლიოთ, რომ მოვიცილოთ ამ კრამპის მიზეზი. თუ ტკივილი გრძელდება ერთ დღეზე მეთხანსო ამოვიწერე, თუ ლოკალური კრუნჩხვა, ანუ კრამპი განმეორდა დღეში რამდენჯერმე და ასეც ამოვიკითხე თუ კანი აი ამ ადგილში წვივის არეში შეშუქდა, გაწილდა ან galurჯდა. აი უკვე ფესის მძარღოვანი მიზეზიც მოშლაზეა ლაპარაკი, ხო მიმოქცევის დარღვევაზეა ლაპარაკი და მაშინ უნდა მიმართოს ექიმს. ეხლა ასეთი რამეც წავიკითხე თუ ბავშვს მაგალითად ხელიო დაეღალა კალმისტრით წერის დროს თქვენ ბრძანეთ აი რომ წერის სპაზმი შეგვიძლია კალმისტარი შევცვალოთ მსხვილი კალმისტრებიც არის რომ ბავშვს ძალიან ესე არ ქონდეს ხელი მოკუმშული და ცოტა ხანი მსხვილი კალმისტრით წეროსო საკმაოდ იშვიათია წერის სპაზმი მაგრამ არის კი აი დიდი პრაქტიკა აქვს ბევრი წლების უკვე გარდა ამისა კიდევ მაუსით როდესაც მუშაობენ ინტერნეტში ვნახე პრაქტიკაში და იცით როგორც წესი ეს ხდება არა მაშინვე როგორც კი იწყებს ბავშვი როდესაც გადაეღლება ასევე მაუსით როდესაც მუშაობენ კომპიუტერთან გადადითო კლავიატურაზე არ უნდა იყოს ეგ საათობით დასვენებით უნდა იყოს პაუზების გაკეთება საჭირო შეიცვალოს ის კალმისტარი ხელი უნდა ედოს ისე რომ არ გადაიღალოს პოზიციაზეა ბევრი დამოკიდებული ქალბატონო ორი ზარი გვაქვს ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გვიკავშირდება მსმენელი ჩავიწეროთ ზარები და გავცეთ პასუხი გისმენთ ორივე ზარი მოგვაწოდეთ თუ შეიძლება გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით მოგესალმებით ქალბატონო ნანა გამარჯობა თითქმის ბიჭს ზაფხულის ხელდღებში პერიოდულად ფეხის თითებს ემართება კრუნჩხვა აი გადაეკვანდება ხოლმე თითები არ ვიცი რამდენად სწორად ვიქცევი და ვუწყებ ხოლმე თითების მასაჟს დიახ ეს შველის რა თქმა უნდა თქვენ რას გვირჩევთ იცით რა გააჩნია არა ზაფხულში არა ბძანეთ ზაფხულშია კი გააჩნია არა პირობებში ჩნდება თუ წყალშია ფეხი დაუშვათ ბავშვი ამ დინარეზე აი დღეებში აი როცა ცხელი ნუ როგორც თქვით ჩვენ გადახურება არის ერთ-ერთი მიზეზი გაუწყლოების ერთ-ერთი არა მარტო უბრალოდ ტემპერატურის მატება შესაძლებელია იყოს მიზეზი კრამპის განვითარების აი ესეთი კრუნჩხვითი შეკუმშვის ამ თითების. ამიტომ თუ ძალიან ცხელა და ბავშვს ეს აქვს, ან უნდა იყოს იქვე დაუშვოთ წყალი ცივი, რომ ცივი საფენით მოახვიოს, გაწმინდოს, ხო, გააგრილოს ეს კიდური. და რა თქმა უნდა მოძრაობა ისევ აი და მსგავსად იმისა, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, უნდა აი ესეთი საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრაობა გააკეთონ. მე ურჩევდი ამ ქალბატონს, რომ მიმართოს ანგიოლოგებს, მაინც და ნევროლოგსაც ასევე. უნდა კაპილაროსკოპია არსებობს ესეთი კვლევა და ანგიოგრაფია, რომელიც მსხვილ ან უფრო წვრილ სიზარღვების მდგომარეობას იკვლევს და ასეთ შემთხვევაში დაადგენენ თუ რატო ხდება ამ ბავშვის შემთხვევაში. და რაც თავარია სიფრთხილეს თავი არსდება, ეს ყველაზე კარგი გამოსავალია და მეორე ზარი თუ შეიძლება. ალო?
მოგესალმებით ბატონო ნანა. გამარჯობა. მე ქართული მესმის, მაგრამ если можно я по-русски задам вопрос. კი ბატონო, ბატონო. Моей внучки с 3 лет до 7 раз в год случались обмороки. Правда, она не до конца отключалась, бледнела, слабела, иногда жаловались на боль в животе. Правда, быстро приходила в себя, но в этот день бывала вялой и очень бледной. Делали энцефалограмму ей во время бодрствования, во время сна. Делали анализ крови, анализ на сахар, эхоскопию сердца, кардиограмму сердца и брюшной полости, эхоскопию. Анализы все были в норме. И вот сейчас, после 7 лет, у нее это не повторялось. А вот сейчас 12 лет ей уже. И вот месяц назад у нее опять это было такое явление. И еще через 2 недели тоже повторилось, но, правда, слабее намного. Вот я не знаю, и сейчас сделали все анализы, и на сахар, и общий анализ крови, и на электролиты, и кардиограмму сняли. Ну, вроде все анализы в порядке. Вот. Энцефалограммаც გადაუღეთ ეხლაც? Pardon? ეხლა ენცეფალოგრამაც გაუკეთეთ? Ара, нет, сейчас энцефалограмму не делали. Сейчас делали эхоскопию сердца, кардиограмму и анализ крови на сахар, и на электролиты, и общий анализ крови. ქალბატონო ნანა, თუ შეიძლება მე გავიმეორებ ამ შეკითხვას ქართულად, სხვა მსმენელმაც მოისმინოს, იმიტომ რომ საინტერესო მივიღებთ მეორე ზარს. ესე იგი 3 წლამდე ეს ქალბატონი ბავშვი 3-7 წლამდე ქონდა ეს შეტევები, მომენტალურად ძალიან ცოტა ხნით კარგავდა გონება, ებინდებოდა, ეცემოდა, მუცლის ტკივილი იყო, ფერფთალის სახე, გაუკეთეს მაშინ ყველანაირი ანალიზები, შაქარი, გული, ენცეფალოგრამა ტვინის, მაგრამ ყველაფერი იყო ნორმაში და ეხლა 12 წლის ასაკში გაუმეორდა, რამდენიმე შემთხვევა იყო. კიდევ ერთი ზარი გვაქვს ქალბატონო ნანა ეთერში, ვინაიდან სერიოზული შეკითხვა იყო, გსთხოვეთ თუ შეიძლება მსმენელს რომ დაგველოდოს ტელეფონთან და ამას გავცეთ პასუხი. მე ახლა რუსულად უპასუხო თუ ქართულად თუ ორივე ენაზე როგორც მეტყვით. მე ქართული, მადლობა. გესმით, კარგით. ესე იგი, თქვენ შეკითხვაზე გასაგებია რომ ყველა შეტევა თუ გნებავთ გულყრა ეპილეფსია არ არის. მაგრამ შესაძლებელია რომ პირველივე შეტევა იყოს ეპილეფსიური. ამას უნდა ძალიან ღრმა კვლევა. თქვენი მონაყოლით თითქოს მე ვფიქრობ რომ თქვენ ბავშვს არ ქონდა ეპილეფსიური გულყრა, ვინაიდან ელექტროენცეფალოგრამა თქვენი იყო ნორმის ფარგლებში. იმ ასაკში 3-დან 7 წლამდე. იმ პერიოდში. ეხლა სქესობრივი მომწიფების ხანაა. იცით, არის ესეთი პაროქსიზმები, ანუ გულყრები, პაროქსიზმები უпростоრად, რომელსაც არ უდევს საფუძვლად კრუნჩხვითი მზაობა, ეპილეფსიური მზაობა თავის ტვინის. და არის ფსიქოგენური, არის ალგიური პაროქსიზმი, სხვადასხვა ტკივილით გამოწვეული. მე ურჩევდი ასეთ პაციენტს, რომ ჩაეტარებიათ EEG მონიტორინგი, ანუ ელექტროენცეფალოგრამა, რომელიც ტარდება რამოდენიმე საათის მანძილზე. აი ესეთი ღვიძავს ადამ პაციენტს. იცით რა, არა, კეთდება როგორც ღვიძილის პერიოდში, ასევე ძილის, ნელი და სწრაფი სტადიის პერიოდში. ეს სახლში კეთდება ქალბატონო ნანა თუ? არა, ეს კეთდება ძალიან ბევრ კლინიკაში თბილისში და რეგისტრირდება იქ თავის ტვინის ბიოელექტრიული აქტივობის მდგომარეობა. თუ ამ ბავშვს აი ამ EEG მონიტორინგზე არ გამოუვლინდა არანაირი ეპილეფსიური პატერნები, ანუ ასე ვთქვათ, კრუნჩხვითი მზაობა, მაშინ ამ ბავშვს არ აქვს ეპილეფსიური პაროქსიზმები და ჩვენ უნდა ვეძებოთ თუ რა მიზეზით აქვს ეს შეტევები. აი ამას ურჩევთ. დიდი მადლობა, საინტერესო კითხვაც იყო და საინტერესო მნიშვნელოვანი პასუხიც მივიღეთ და ახლა კიდევ ერთი ზარი გვაქვს გისმენთ პირდაპირ ეთერში გზავნებით. დიახ, მოგესალმებით. გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ. და იცით, მარჯვენა ხელის ცერათიცი. ვერცეთ სახსაში ვერაფხრი. და რისკან იქნება, რა იქნება გამოწვეული, ხო ვერ მირჩევთ რამეს. რა გავაკეთო, ან რას ექიმს მიმართო თუ მართალია პედიატრიაზეა გადაცემა. ასაკი 50 წელზე მეტის არის ქალბატონო. დიახ, დიახ. იცით რა, უფრო ხშირად ამ ასაკში არის სახსროვანი პათოლოგია, ართრიტი ან ართროზი.
მე გირჩევდით რომ მიმართოთ ტრავმატოლოგს, გააკეთოთ რენტგენოგრაფია მტევნის. რენტგენოგრაფია, ხო? დიახ, მტევნის. არის უფრო ღრმა კვლევა, ისეთ ხერხემლის პრობლემა არა, ხო? მარტო არის ხერხემლის, ხო? Densitometri არსებობს მრავალი კვლევა, მე გირჩევდით რომ მიმართოთ ტრავმატოლოგს, ის გამოგიკლებთ და ლოკალურად, ადგილობრივად დაგინიშნავთ სხვადასხვა პროცედურებს, რომელიც მოგცემთ საშუალებას აი ამ მოძრაობის ნაწილობრივ აღდგენის. კარგით, მადლობთ. დიდი მადლობა ზარისათვის. ქალბატონო ნანა, შეკითხვაც ისეთი შემოვიდა ეპილეფსიას ეხება ზუსტად. არა, მეტი შეკითხვა ხა ამჯერად ჯერჯერობით არა გვაქვს, მაგრამ ასეთი შეკითხვა შემოვიდა ზუსტად ჩვენ მივადექით აი ამ თემას, რაც არის ეპილეფსია, რომელსაც ქვია გენერალიზებული კრუნჩხვა, მაგრამ ეპილეფსიის დროს ეს არ არის მხოლოდ გენერალიზებული, ხომ? მოდით ჯერ აქედან დავიწყოთ, როგორ გავარჩიოთ ეს ბავშვს, ეს არის ბავშვთან ეს არის ეპილეფსია თუ სხვა ტიპის გულყრა როგორც თქვენ ახლა ამ ქალბატონს უპასუხეთ არის სინკოპე ან ორთოსტატიული ან ისტერიული ესეც ყოფილა ხომ გულყრა როგორ გავარჩიოთ რა სახის არის იცით რა საერთოდ გულყრის დროს რა ხდება ეს აგვიწერეთ ჯერ სიტუაცია და შემდეგ როგორ გავარჩიოთ საერთოდ ეპილეფსიის დიაგნოსტიკა საკმაოდ რთული პროცესია ის დამოკიდებულია არა მარტო კლინიკურ დაკვირვებაზე, არამედ დამატებით კვლევის ჩატარების შედეგად, ანუ ეს არის კლინიკურ, ასე ვთქვათ, პარაკლინიკური და ელექტროფიზიოლოგიური კვლევას მოითხოვს. რა იგულისხმება? პირველ რიგში ჩვენ კი რიგ შემთხვევაში ექიმის თვალწინ ვითარდება გულყრა, მაგრამ არც ისე ხშირად, უფრო ხშირად მშობელი მოდის, როდეს თუ ბავშვზეა ლაპარაკი და გიყვება შეტევის, ასე ვთქვათ, მიმდინარეობას. დიახ. როგორ განვითარდა, რა იყო წინამორბედი, რა ხან როდის დაკარგა გონება, ქონდა თუ არა კიდურებში უნებლიე მოძრაობა და ასე შემდეგ. ეს ასე ვთქვათ აღწერილობა. შემდგომ კვლევარი ანამნეზის შეკრებას უწოდებთ ამას ექიმები. ნუ ანამნეზი არა მარტო გულყრის აღწერილობა, არამედ საერთოდ როგორ არის დაბადებული პერინატალური ანამნეზი, ხო? მისი ნეიროფსიქოლოგიური, მისი განვითარება ზოგადად ბავშვის და შემდგომ ჩვენ ვიკვლევთ ბავშვს. რა თქმა უნდა, გააჩნია ასაკს. ჩვილობის შემთხვევაში აუცილებელია პირველ რიგში ელექტროლიტების განსაზღვრა, იმიტომ რომ ბავშვთა ასაკში ხშირია ელექტროლიტური ბალანსის დარღვევის შედეგად განვითარებული ბ-ჯგუფის ვიტამინის, კალიუმის, კალციუმის და ასე შემდეგ. შემდგომ ელექტროენცეფალოგრამა, რაც აუცილებელია, პირველ რიგში რუტინული, ანუ ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, 3-4 წლამდე, როგორც წესი, ბავშვებს ვაძინებთ, ან ფიზიოლოგიური ძილით იძინებენ და ვიღებთ, ან და წამლით ძალიან სუბუქი, ასე ვთქვათ, პრეპარატით. ნუ ჩანაწერი მიმდინარეობს 10-15 წუთი, ისე რომ ღრმა ძილს. და შემდგომ კეთდება ბირთვულ-მაგნიტური რეზონანსი, იშვიათად კომპიუტერული ტომოგრაფია, უფრო ხშირად ბირთვულ-მაგნიტური რეზონანსი. რიგ შემთხვევაში კეთდება ბიოქიმიური ცვლილება, კვლევა სისხლში, დიახ, კეთდება შაქრის განსაზღვრა, იმიტომ რომ არ იყოს ჰიპოგლიკემიის შემთხვევა და არ შეგვეშალოს, ფარისებრი ჯირკვლის დისფუნქცია და ასე შემდეგ. ისე რომ კვლევა საკმაოდ ფართეა სპექტრს წარმოადგენს და შემდგომ მკვლევარის, ანუ ნევროლოგის ამ შემთხვევაში პირველი ამოცანა კლასიფიკაციაში მოახდინოს ეს გულყრა. და რას ნიშნავს კლასიფიკაცია? არსებობს კლასიფიკაცია, რომელსაც სარგებლობს მთელი მსოფლიოს ნევროლოგები. ამ კლასიფიკაციაში მოწოდებულია გულყრის ტიპი. და აი თქვენ მკითხეთ, გენერალიზებული, რას ნიშნავს გენერალიზებული? გენერალიზებული გულყრა შეგაწყვეტინებთ, მსმენელი გვიკავშირდება ქუთაისიდან. კარგი, უპასუხოთ მას და კლასიფიკაციაზე გავაგრძელებთ შემდეგ საუბარს. გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ.
მე ბავშვზე არა საკოვანი ვარ და ჩემზე მინდა თუ შეიძლება რომ შეგეკითხო. გისმენთ კი ბატონო. აი ეს ფეხებზე კუნჩხვა ხშირად მემართება და თითების კუნჩხვა ძალიან ხშირად მემართება და ისე ვენური უკმაშობა ეს მაქვს რა ქვია ტრომბოფლებითი. დიახ, მისივდება ზაფხულში განსაკუთრებით კოჭის ქვევით ფეხები, მე ღამით შედარებით დაცხრება დილით მერე სიცხეში ისე და ხშირად ძალიან ხშირად მემართება თითებზე, ფეხებზე, უკვე ხელებზე განსაკუთრებით ამეწვება თითების ბალიშები და გამილურჯდება, ისე უკვე გააწყდა კაპილარი და სისხლი ჩამექცევა. ეს თითქმის ძალიან ხშირად მემართება ყველა თითზე. დიდი ხანია ქალბატონო? კარგი ხანია, სხვათა შორის ეს არის. ჩვენ ისევ დაუბრუნდით წინა, ასე ვთქვათ, მაგრამ ცოტა ცილდება ხო ჩვენ თემატიკას. იცით რა შეესაქმე, როდის ბრძანდებოდით თქვენ ბოლოს ექიმთან და ნამყოფი ხართ თუ არა ანგიოლოგთან? არა, თქვენ წარმოიდგინეთ. აუცილებელია, მე გირჩევდით კოაგულოგრამის ჩატარებას. სისხლში პროთრომბინის ინდექსის ხო შედიდების აი ამ კოაგულოგრამას გააკეთებთ და მიმართეთ ანგიოლოგს, რომელიც გაგიკეთებს ექიმს, რომელიც მუშაობს სისხლძარღვებზე, საკმაოდ სერიოზული სკოლა საქართველოში ანგიოლოგიის და გაგიკეთებენ. რა? ბატონო? ქუთაისში თუ ეს რა თქმა უნდა, კი, როგორ არა. ქალბატონო, თქვენ ალბათ სარგებლობთ საყოველთაო დაზღვევით, არა? როგორ არა, არსებობს. ანგიოგრამა ჩატარდება. საყოველთაო დაზღვევით სარგებლობთ ქალბატონო? ანუ თქვენ უნდა მიმართოთ იმ პოლიკლინიკას, სადაც ხართ რეგისტრირებული, ანდა საერთოდ უფლება გაქვთ ნებისმიერ პოლიკლინიკაში თუ სამედიცინო დაწესებულებაში საყოველთაო დაზღვევით ისარგებლოთ. მიბრძანდებით იქ, გეყოლებათ თქვენი ოჯახის ექიმი, რომელთანაც აი ახლა ჩვენთვის ძალიან ზნელია მესმის მე ქალბატონი ნანასი აქედან კარგ რჩევას გაძლევთ. იქ თქვენი ოჯახის ექიმი დაგაკვალიანებთ და ყველა იმ გამოკვლევას ჩაგიტარებთ, რომელიც თქვენ გჭირდებათ საყოველთაო დაზღვევის ფარგლებში. აუცილებლად მიმართეთ ექიმს, ეს იქნება ჩვენი ნამდვილად პრაქტიკული რჩევა ამჯერად. ქალბატონო ნანა, ჩვენ საუბრობდით კლასიფიკაციაზე. დიახ. ეპილეფსიური გულყრის კლასიფიკაციაზე. ვიდრე ამ კლასიფიკაციას, მაგრამ ალბათ მაინც კლასიფიკაცია გჯობია დავიწყოთ, იმიტომ რომ რანაირი მოვლენები ვითარდება, ვიზუალურად რას ხედავს ახლობელი გვერდზე მყოფი თუ მშობელი. კი ბატონო, მსმენელისთვის ალბათ ნაკლებად საინტერესო იქნება თუ რა არის კლასიფიკაცია და რა არის ეს არის ექიმების პრეროგატივა. მაგრამ რა სახის გულყრები არსებობს, იცით რა, აი სიტყვა ეპილეფსიაც უკვე აღარ იხმარება. იხმარება ეპილეფსიები. იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახეა ეპილეფსიის. ძალიან ბევრი. არის გენერალიზებული, ხო, რას ნიშნავს სიტყვა გენერალიზაცია? სიტყვა გენერალიზაცია იხმარება მაშინ, როდესაც პაციენტი კარგავს გონებას. მაგრამ ეს გენერალიზებული გულყრა შეიძლება იყოს კუნთოვანი დაჭიმულობით, ტონური, შეიძლება კიდურების ესეთი სახსახით, კლონური, შეიძლება იყოს ატონური, ანუ მოდუნებით, შეიძლება იყოს ტონურ-კლონური, შეიძლება გრძელდებოდეს 10-15 წუთი, შეიძლება გენერალიზებული გულყრა გრძელდებოდეს წამები და მაშინ მას აბსანსი ქვია. ანუ იცით ეს ძალიან ახლა ბოლო დროს იცით აი აუცილებლად მინდა ვთქვა და ალბათ ეს მსმენელისთვისაც იქნება მნიშვნელოვანი. ბოლო დროს ჩემთან მოდიან მშობლები და მოაქვთ შეტევის მობილურით გადაღებული შეტევა. ძალიან მადლობელი ვარ ყოველთვის, იმიტომ რომ აი მაშინ თუ მოასწრო, რა თქმა უნდა, ხა როდესაც წამები გრძელდება, მშობელი ისეა თავზარდაცემული, დაშინებული რომ ამის თავი არა აქვს, მაგრამ ეს როდესაც პირველი, მაგრამ როდესაც განმეორებადია გულყრები, მაშინ ჩვენ ვთხოვთ რომ იცით რა გადაიღეთ იმისათვის, რომ ექიმისთვის უფრო მნიშვნელოვანი იქნება თვითონ ამ გულყრის მიმდინარეობის ჩანაწერი, ხო? ისე რომ სხვადასხვანაირად მიმდინარეობს. სასურველია რომ მშობელმა იცოდეს, აი
როგორ მიმდინარეობს, რათა მოუყვეს ექიმს აი ეს თვითონ გულყრის ასე თქვა ფორმულა. თუმცა ყველა შემთხვევაში ის ხო რომ გათიშოს, იმიტომ რომ ზუმერი შემოდის აქ ჩვენთან და გვიშლის ხელს. დიახ. აი ასე არსებობს ლოკალური, ფოკალური გულყრები, პარციალური, რომლის დროს გონების კარგვას არ აქვს ადგილი. იშვიათად თუ რთულად მიმდინარე გულყრა, მაშინ შეიძლება ცნობიერება დაბინდეს, მაგრამ უმეტესწილად ლოკალური, ფოკალური გულყრების დროს გონებას პაციენტი არ კარგავს და აქვს რაღაცა გარკვეული მოძრაობითი თუ დაბუჟებითი მდგომარეობა კიდურების თუ ტანის რომელიღაც სეგმენტში. ან მოძრაობა, ან დაბუჟება, ან დაჭიმულობა და ასე შემდეგ. ქაბატონო, მაშინ ვინაიდან ჩვენ აი უკვე პირველი დახმარების წესებზე გვაქვს გადაცემა და 5 წუთი დაგვრჩა კიდევ ჩვენ ეთერში. მოდით გითხარით, აი როდესაც არის გენერალიზებული გულყრა, აქ ადამიანი თქვენ ბრძანეთ რომ კარგავს გონებას, ეცემა და შემდეგ ეწყება ეს უნებლივი მოძრაობები, ხო? შესაძლებელია ეწყება. პირველი ალბათ რაც უნდა ვეცადოთ, თუ მოგასწარით, ვტაცოთ ხელი რომ თავი არ დაარღვას. შემდეგ როგორ ვიქცევით? იცით რა, იშვიათად რომ აი ასე იცით რა ალბათ უფრო ძალიან ხანმოკლეა სანამ ის მაყურებელი ასე ვთქვათ გამვლელი მიხვდება თუ რა ხდება გულყრა მთავრდება მაგრამ მაინც ვეცადოთ კი ბატონო პირველი რაც უნდა გაკეთდეს მაინც გადავარჩინოთ შეძლების დაგვარად უნდა გავაკეთოთ ისე რომ თუ მას აქვს კლონური მოძრაობა, ანუ თავის ან და ტანის ან კიდურების უნებლიე მოძრაობა, ისე გააკეთო, რომ არ დატრავმირდეს ზედმეტად. ესე იგი, ან ხელი ამოუდოთ. ძალიან მიღებულია საქართველოში, აი აქ მინდა ხაზგასმით თქვა, რატომღაც ყველა მშობელი ასეთ შემთხვევაში პირში თითებით იღებს ენას, იჭერს და ცდილობს გახსნას კრიჭა. ეს არ გადაეყლაპება ალბათოდ. არ იყლაპება, ენა ძალიან კარგად არის დამაგრებული. აი ამის გაკეთება ყოვლად დაუშვებელია. იცით, ჯერ ერთი ყბის ნაძალადებად გახსნა არაფრით არ შეიძლება. ძალიან ბევრი მშობელი მოდის შეხვეული თითით, იმიტომ რომ კრიჭა იმდენად ძლიერია, რომ ხშირად აზიანებს მშობლის თითს. გარდა ამისა, კოვზით ან რაიმე საგნით ჩარევა, კბილების ფრაქტურ მოტეხილობა შესაძლებელია იყოს. გარდა ამისა, როდესაც უნებლიე მოძრაობები ასეთ ბოჭავენ ადამიანს, როგორმე ეს ამას ნაკლებად მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ვერ უშველი მაინც ამით. მაგრამ კიდევ ერთი რამ ხშირად მშობელს შეაქვს ინფექცია პირის ღრუში და შემდგომი სტომატიტებია, იმიტომ რომ იმ პერიოდში ხელი შეიძლება არ კონდეს დაბანილი და ამ ხელით შეიტანს ინფექციას. ამრიგად, არავითარი ჩარევა ამ ტიპის არ არის საჭირო. ერთადერთი რის გაკეთებაა საჭირო, თავის გვერდზე მოტრიალება იმისათვის, რომ გადავაგდოთ ადამიანი გვერდზე დავაწვინოთ. პირის შიგთავსი, ანუ ნერწყვი არ გადასცდეს, როგორც წესი პირის ღრუში ყოველთვის არის ნერწყვი. არა, ამბობენ რომ ეპილეფსიური შეტევის დროს რაღაცა უფრო ქაფივით გადადის. არა, ეს არის ნერწყვი და როდესაც მარჯვნივ ან მარცხნივ რომელიმე მხარეზე მოატრიალება გვერდზე თავს, ეს პირის შიგთავსი, ანუ ნერწყვი გამოვა გარეთ და ასპირაცია მისი, ანუ სასულეში არ გადასვლა აღარ მოხდება. მეც ვერაფერს ვერ გააკეთებ. პირველი რიგის პრეპარატი, რომელიც კეთდება გულყრის შემთხვევაში, არის ბენზოდიაზეპინის ჯგუფი, ეს არის დიაზეპამი. იმ წამს უნდა გაკეთდეს მაშინვე სასწრაფოდ თუ დაველოდოთ. იცით რა, არა. ნუ მშობელი, რომელსაც ყავს ბავშვი ავად ეპილეფსიით, უკვე ნევროლოგის მიერ გაფრთხილებულია. მას დაწერილი აქვს ეს ღონისძიება, თუ როგორ რა უნდა გაკეთდეს და რა თქმა უნდა გულყრის დროს ის კუნთში, ალბათ ან სწორნაწლავში, მას შეაქვს ეს პირველ რიგში ეს დიაზეპამი, მაგრამ მან დოზირება იცის. ნუ ალბათ შემოვარა რამდენიმე ხანში დიაზეპამის სანთლებიც.
და იცით ასეთ შემთხვევაში სწრაფადვე კეთდება კუბირება გულყრის ორგანიზმი არა მოდუნდეს რომ მოიხსნას გულყრა რომ კუბირება მოხდეს გულყრის და რიგ შემთხვევაში ამას ვერ ვაღწევთ ყველა შემთხვევაში უნდა გამოძახებული იქნას სასწრაფო დახმარების მანქანა და ყოველთვის და ბავშვი უნდა გადაყვანილი იქნას სტაციონარში იმიტომ რომ არსებობს გულყრების სერიული მიმდინარეობა ანუ ის მეორდება რაღაც გარკვეული მონაკვეთის პერიოდში ან შესაძლებელია საქმე გვაქვს უფრო საშიშ მდგომარეობასთან რომელსაც ქვია ეპილეფსიური სტატუსი ეს არის გონზე მოსვლის გარეშე მიმდინარე ზედიზედ მიმდინარე გულყრები და მას სასწრაფოდ სჭირდება შველა და ესეთი პაციენტი თავსდება ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში სადაც არის მართვითი სუნთქვის ხელოვნური სუნთქვის აპარატი ესე იგი ერთადერთი პირველი დახმარება ასეთ შემთხვევაში თუ შევესწარით ასე სცენას ეს არის რომ ადამიანს აქვს უნებლიე მოძრაობები და შევეცადოთ რომ თავი არ დაარტყას რამეს და სხეული არ დაიზიანოს და შემდეგ რა თქმა უნდა თავს ვანებებთ ყველანაირ ნემსის ჩხულეტებს კლირიჭის გახსნას და სხვა ასეთ შებოჭვას ორგანიზმის უნდა მოვეშვათ უკეთეს შემთხვევაში 2-დან 5 წუთამდე ეს თავისით გაივლის არა თუ არ გაგრძელდა რა თქმა უნდა და ვიზახეთ სასწრაფოს მაგრამ მაინც სასწრაფო აუცილებელია თუ დედა ან მამა არ არის ექიმი და მან იქვე არ არის და არ იცის მართვა ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნანა საინტერესო საუბრისათვის მართალია ჩვენ ვერ მოვასწარით დღეს ფებრილურ გულყრაზე საუბარი მაგრამ ძალიან დიდი თემაა და ასე სწრაფად და ასე მოკლე პერიოდში ძალიან რთული ამაზე საუბარი ალბათ გვექნება საშუალება აუცილებლად შევახსენებთ მსმენელს რომ ჩვენ დღეს კონსულტაციას გვიწევდა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ბავშვთა ნევროლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი ნანა გელაძე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონო ნანა რომ თქვენი ძვირფასი დრო მოსტაცეთ პაციენტებს და მოხვედით ჩვენთან მაგრამ აქაც საკმაოდ დიდია ჩვენი აუდიტორია და ბევრი მსმენელი გვეყოლებოდა მიიღებდა თქვენგან ამ მნიშვნელოვან რჩევებს გადაცემას მანანა მახარაძე უძღვებოდა პირდაპირ ეთერში ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე, რედაქტორი ფატი თევდორაშვილი გახდათ. მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. მშობელთა სკოლა